დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ახალი ოპერატიულ ტექნიკური სააგენტო, რომელიც მოსმენა მიყურადებაზე იქნება პასუხისმგებელი ძველ მისამართზე, ეგრეთ წოდებულ მოდულის შენობაში ფუნქციონირებს. იგი საჯარო სამართლის იურიდიული პირია. მისი წინამორბედი უწყება კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შემადგენელი ნაწილია იყო. სააგენტოს აქვს დამოუკიდებელი ბალანსი, საბანკო ანგარიში ბეჭედი და იურიდიული პირის სხვა რეკვიზიტები. მთავრობამ დაამტკიცა სააგენტოს დებულება, საიდანაც ირკვევა, რომ სააგენტო არის სუსის მართველობის სფეროში შემავალი სიპი, რომელიც თავისი კომპეტენციის ფარგლებში უზრუნველყოფს ფარული მეთვალყურეობის ღონისძიებების განხორციელებას. უკვე ცნობილია, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში აპირებენ მოსმენების კანონის გასაჩივრებას არასამთავრობო ორგანიზაციები. კამპანია შენგეხება მოსმენების ახლად მიღებული კანონის სასამართლოში გასაჩივრებისთვის მოქალაქეებს ელექტრონული სარჩელის შევსებას თავაზობს. მასში გაერთიანებული არასამთავრობო ორგანიზაციები აცხადებენ, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს ეძლევა შესაძლებლობა გამოიყენოს მის ხელთ არსებული სამართლებრივი მექანიზმი და გაასაჩივროს ახლად მიღებული კანონი. ჩვენი სტუმრები არიან მიხელ ბენიძე, ის სამართლიან არჩევნებს წარმოადგენს და ლიკა საჯაია, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ კამპანია შენგეხება პრეზიდენტს მოუწოდებს საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართოს სარჩელით. ანუ თქვენ გააპროტესტებთ ამ კანონს და თქვენ მიმართავთ საკონსტიტუციო სასამართლოს თუ პრეზიდენტთან ერთად მიმართავთ? აი როგორ იქნება ეს? იქნებ მოგვიყვეთ, ლიკა, თქვენგან დავიწყოთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ნამდვილად სამწუხაროა, რომ ამ თემაზე კიდევ გვიწევს საუბარი. თუმცა ეს არის ბრძოლა, ეს არის რეფორმა, რომელიც უნდა მივიდეს ბოლომდე იმისთვის, რომ ჩვენ რეალურად ვიცხოვროთ დემოკრატიულ სახელმწიფოში და ქონდეს იმის გარანტია, რომ ჩვენი პირადი ცხოვრება და პერსონალური მონაცემები იქნება დაცული. ჩვენ თავიდანვე აღნიშნავდით, რომ კამპანია შენგეხება გამოიყენებდა ყველა სამართლებრივ გზას. ეს იქნებოდა საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართვა თუ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. ამ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ და თავიდანვე ესე ვფიქრობდით, რომ ეს არ არის ნამდვილად მხოლოდ რამდენიმე არასამთავრობოს პრობლემა. სწორედ ამიტომ არის ჩვენი კამპანიის სახელწოდება ეს შენგეხება და ეს ნამდვილად ეხება საქართველოში მცხოვრებ ყველა მოქალაქეს, რომელსაც უნდა რომ თავისუფლად სუნთქავდეს და რომელსაც უნდა რომ მის პირად ცხოვრებას სცემდეს პატივ სახელმწიფო. აქედან გამომდინარე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი იქნება თუ კი სარჩელით არამხოლოდ ჩვენ მიმართავთ საკონსტიტუციო სასამართლოს, არამედ მიმართავს პრეზიდენტიც, მიმართავს სახალხო დამცველიც, მიმართავენ რიგითი მოქალაქეები. ანუ ეს სხვადასხვა სარჩელი იქნება წარდგენილი საკონსტიტუციო სასამართლოში თუ გაერთიანდება შემდეგ ეს სარჩელი? როგორც წესი, ერთ თემაზე როცა წარედგინება ხოლმე მსგავსი სარჩელები საკონსტიტუციო სასამართლო თვითონ ახდენს ამ სარჩელების გაერთიანებას და ერთად განიხილავს. ესე მოხდა პირველ შემთხვევაშიც 2015 წელს, როდესაც ჩვენი სარჩელი იყო წარდგენილი და იყო სახალხო დამცველიც, გაერთიანა საკონსტიტუციო სასამართლომ და ერთად განიხილა. ამ შემთხვევაშიც ვფიქრობთ, რომ სწორედ ამ გზას მიმართავს რეალურად, თუმცა ჩვენ არ გვინდა, რომ ეს იყოს ჩვენი ერთგვარით ინიციატივა, ანუ იყოს ერთი სარჩელი, რომელსაც ხელს მოაწერდა ბევრი ადამიანი. ნამდვილად საჭიროა, რომ ყველა ადამიანმა თვითონ, ყველა ინსტიტუციამ, თუ კი იგი პრობლემას ხედავს ამ კანონში, აგრეთვე ყველა მოქალაქემ თვითონ გამოთქვას პროტესტი და შემდეგ უკვე საკონსტიტუციო სასამართლო მიიღოს კონსტიტუციასთან შესაბამისი გადაწყვეტილება. გასაგებია, ბატო მიხელს მინდა ვკითხო, რა შეცვლის საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელის შეტანა დღეს, როდესაც სააგენტო უკვე შექმნილია, სამთვეში მისი ხელმძღვანელიც დაინიშნება, ესეც ცნობილია, ანუ და გაქვთ თუ არა იმედი, რომ იგივე გადაწყვეტილება შეიძლება გამოიტანოს საკონსტიტუციო სასამართლომ, როგორც ერთხელ გამოიტანა მსგავს კანონთან მიმართებაში და ის, ვთქვათ, უარყოფითი იყო მისი გადაწყვეტილება. ანუ დღეს რას ელოდებით თქვენ საკონსტიტუციო სასამართლოსგან? დიახ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, პირველ რიგში მოგესალმებით, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ შარშან 2016 წლის 14 აპრილს მიღებული გადაწყვეტილებით არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი მაშინ ძალაში შესული კანონი. დღეს მივიღეთ ახალი რეალობა, რომლის მიხედვითაც ახალი კანონი პრაქტიკულად მნიშვნელოვნად არ განსხვავდება და პრაქტიკულად იმავე რისკებს ტოვებს, რა რისკებიც ადამიანის უფლებების შელახვის რისკებს
რისკები და ზოგადად რა პრინციპებზეც საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ იქნა მიღებული გადაწყვეტილება. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ დღეს საჭირო არის ბრძოლის გაგრძელება, სხვათა შორის სიმბოლურად დაემთხვა, რომ 31 მარტია ზუსტად ის ვადა, რაბადაც მოგცა თავიდან საკონსტიტუციო სასამართლომ, რომ გამოსწორებულიყო ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემები, სამწუხაროდ ამ ეტაპზე ვერ მოახერხეთ ამის გასწორება და სამწუხაროდ კიდევ გვიწევს ბრძოლის სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელება, მაგრამ ფიქრობთ, რომ ამ ბრძოლას აზრი აქვს. რას ველოდებით? ველოდებით ალბათ იმავე სახის გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლო, ისევე როგორც ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, მოქმედებს საკუთარი პრეცედენტული სამართლის პრინციპების გათვალისწინებით. და რახან ეს პრეცედენტი ერთხელ დაშვებული აქვს, თუმცა დამეთანხმეთ, რომ უმრავლესობის პოლიტიკური სპექტრის ნაწილი ეს ძირითადად ოცნებას ეხებოდა, პოლიტიზირებულ გადაწყვეტილებას უწოდებდა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას. თქვენ ფიქრობთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო ამჯერადაც თავის პრეცედენტს გაყვება და იგივენაირ გადაწყვეტილებას მიიღებს და მაშინ რა გამოვა, რომ აი ეს სამსახური ისევ ჰაერში გამოეკიდება კიდევ კარგახნით? საკონსტიტუციო სასამართლო არ არის პოლიტიკური ორგანო, ხო? ის არიღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს. შეიძლება ახლა რა თქმა უნდა პოლიტიკოსებს ჰქონდეთ საკუთარი შეფასებები, მაგრამ პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე გადაწყვეტილებების მიღება არ არის საკონსტიტუციო სასამართლოს პრეროგატივა და საკონსტიტუციო სასამართლოს მანდატი. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დიახის გაყვება იმ პრინციპს, სწორედ პრეცედენტული სამართლისა, ჩვენ არ ვეთანხმებით, რომ ეს იყო პოლიტიზირებული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ერთ-ერთი ხო, მე დავასუსტე, რომ ეს ქართული ოცნების შეფასება იყო. და მესმის უბრალოდ ამაზეც, რომ ვთქვათ, რომ ეს არისო ნამდვილად პოლიტიკური გადაწყვეტილება ჩვენი აზრით და პოლიტიზირებული, იმიტომ რომ აქაც მოყვანილი იყო მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკაზე აქცენტები და სწორედ ის ცნობილი საქმე, რომელიც ზუსტად ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში იყო განხილული ამავე თემაზე. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს იყო ძალიან დასაბუთებული გადაწყვეტილება და ვფიქრობთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო გაყვება ამავე ხაზს და იმოქმედებს საკუთარი პრეცედენტების გათვალისწინებით. წინააღმდეგ შემთხვევაში მას უნდა ჰქონდეს ძალიან კაფიო დასაბუთება, თქვათ, რა შეიცვალა ამ ერთი წლის განმავლობაში. ამას გარდა ვფიქრობთ, რომ ხო, აი კიდე თუ ლიკას მინდა ვკითხო, კიდევ თუ შეაჩერა საკონსტიტუციო სასამართლომ ამ კანონის მოქმედება, მაშინ რა იქნება, რა ხდება? კიდევ თავიდან უნდა დაიწყოს პარლამენტმა იგივე კანონპროექტზე მუშაობა და შეეცადოს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში დაწუნებული რომ არ იქნას ასეთი კანონპროექტი მოამზადოს, ანუ პროცესი ავტომატურად წავა გაჯანსაღებისკენ. რასაკვირველია, თუ კი საკონსტიტუციო სასამართლო კიდევ ერთ ხელ იტყვის და რა თქმა უნდა ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ სხვანაირად არ შეიძლება იყოს, რომ მიღებული კანონი ეწინააღმდეგება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, საქართველოს პარლამენტმა უნდა შეიმუშაოს ისეთი კანონი, რომელიც შესაბამისობაში იქნება ამ გადაწყვეტილებასთან. რა თქმა უნდა ეს პროცესი არ არის კარგი. რასაკვირველია, ჯობდა რომ სწორედ გაიაზრებინა საქართველოს პარლამენტ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება და ჩვენ მუდმივად არ ყოფილიყავით ამ პრობლემის წინაშე, რომ სამი წელია ვცდილობთ რეფორმას, რომელიც ვერ დასრულდა და ამ შემთხვევაში ვაში ერთ მხარეს არის საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა და მეორე მხარეს არის საკონსტიტუციო სასამართლო, არასამთავრობო სექტორი, პრეზიდენტი, სახალხო დამცველი, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, რომელიც მათ როგორც მიშამ აღნიშნა, სწორედ მსგავს საქმეზე მიიღო გადაწყვეტილება. რასაკვირველია, პროცესი არ არის ნამდვილად კარგი, რომ ესე წარიმართა, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ კიდემ ერთხელ გასცეს პასუხი კითხვას, არის თუ არა ეს კანონი შესაბამისობაში ადამიანის უფლებებთან, ადამიანის პირად ცხოვრების უფლებას. ამ შემდეგ უკვე საქართველოს პარლამენტს რასაკვირველია მოუწევს, რომ შეასრულოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. გასაგებია, მიშას მინდა ვკითხო, სოზარ სუბარის კომენტარი ვრცელდება ასეთი, რომ ეს კანონი არღობს ადამიანის უფლებებს ფუნდამენტურად, არასწორი და მცდარია, თუ საფრთხეობა არ იქნება დაცული, ყველაზე მეტად დაირღვევა ადამიანის უფლებები. ანუ ისევ ის თემა, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, ამ პერიოდის განმავლობაში ვიდრე კიდევ ერთხელ დატრიალდება საკონსტიტუციო სასამართლოში ეს კანონპროექტი, ეს სტრუქტურა, რომელიც დღეს გავიგეთ, რომ ისევ გავიგეთ, რომ მოდულის შენობაში იქნება, ანუ ის ფუნქციონირებას ვერ შეძლებს. არა, ფუნქციონირებას რა თქმა უნდა ის შეძლებს ჩვეულებრივ. აქ ამას ეს რაღაცა არგუმენტები თითქოს რაღაც უსაფრთხოებას განსაკუთრებული რისკები ექნება, ეს არის სრულიად არასწორი. ახლა მე არ მინდა რაღაც პოპულისტურ განცხადებებში შევიდე, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ნახეთ მათ შორის გასული ერთი თვის განმავლობაში რიგი ქმედებები, რომლის პრევენციაც და რომლის აღკვეთაც ვერ მოხერხდა, თუ ვთქვათ რაღაც უსაფრთხოების მიმართულებით განსაკუთრებულად მუშაობს ამ შემთხვევაში ესა თუ ის უწება.
ფაქტი არის ასე ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ის რომ უსაფრთხოების ერთ-ერთი შემადგენელი ასპექტი არის სწორედ ადამიანის უფლებების დარღვევის შესაძლო რისკები. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ მithumetes ამ ქვეყანაში სამწუხარო გამოცდილება გვაქვს რომ ის ფარული მიყურადების თუ რაღაც უკანონო ჩაწერების და თვალთვალის კადრები ამდენი წლის განმავლობაში დღემდე მოყვება და დღემდე პოლიტიკური დესტაბილიზაციის თუ რაღაც შანტაჟის და მასიური დატერორების თემა არის. ამიტომ მე მგონი ამ როდესაც უსაფრთხოების რისკებზე ვსაუბრობთ, უნდა შევაფასოთ უსაფრთხოების რისკები მართლა კომპლექსურად და ერთ-ერთი რისკი არის სწორედ ის, რომ სახელმწიფომ თუ აქვს ამის შესაძლებლობა და მაღალი ცდუნება, შესაძლოა რიგ შემთხვევებში გადააბიჯოს საკუთარ უფლებამოსილებას, გადაამეტოს საკუთარ იმ ზღვარს ადამიანის უფლებების დაცვისა და შეიძლება კონკრეტულ ადამიანებზე მათი პირად ცხოვრების ხელშეუხებლობის დარღვევის მაღალი რისკები არსებობდეს. და ჩვენ გვინდა ისეთი სისტემა, რომ სადაც ეს იქნება დაზღვეული და ჩვენი არც ერთი შემოთავაზება არც ერთ ეტაპზე არ უზღუდავდა საგამოძიებო უწყებებს თავიანთი მოქმედებების ჩატარებას. ლიკა, და ბოლოს მინდა კითხოთ, ანუ ეს კანონი უკვე ძალაში შესული, ხომ? თქვათ კიდევ ერთხელ დარწმუნებული ხართ, რომ ის საკონსტიტუციო სასამართლოში შევა ელოდებით იგივე პასუხს და პარალელური პროცესი იქნება ეს სტრასბურგით თუ საკონსტიტუციო სასამართლოს პასუხს და ელოდებით და შემდეგ გადაწყვეტს კიდევ რა მიმართულებით იმუშაოთ. ჩვენ პარალელურ რეჟიმში მიმართავთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს და რა თქმა უნდა მათ წარუდგენთ სამართლებრივ არგუმენტებს. იმ სამართლებრივ არგუმენტებს, რომელიც თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს პარლამენტს არ ქონდა ამ კანონის მიღების დროს. თქვენ ძალიან სწორედ აღნიშნეთ, ერთადერთი მათი არგუმენტი იყო უსაფრთხოებით შეშინება ადამიანების, აბსოლუტურად უსაფუძლო და ულოგიკო და რა საკურველია სტრასბურგის სასამართლოს ესეთი შიშები, გაუმართლებელი შიშებით არ შეიძლება რომ იქ გაგვიწიონ მათ ოპონირება, რადგან სწორედ სახელმწიფო უსაფრთხოებაც ადამიანის უფლებებიც არის ძალიან სწორედ და კარგად დანახული. ამ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესეთი პარალელურ რეჟიმში ყველა სამართლებრივი გზა გამოვიყენოთ და იმედი გვაქვს, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი პარლამენტის მიხვდება, რომ ჯობია დავიცვათ უსაფრთხოება ისე, როგორც მას იცავენ განვითარებული ქვეყნები, ჯობია არ დავარღვიოთ ადამიანის უფლებები, იმიტომ რომ სხვა რა არაფერი ვთქვათ, უსაფრთხოების თემით ადამიანის შეშინება, მე მგონი, ან მობეზრდებათ, ან უბრალოდ აზრს დაკარგავთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ლიკა საჯაიას, მიხელ ბენიძეს, ჩვენ საუბრობდით მოსმენების კანონზე. დღეს ამბები დასრულებულია, ღისამების სამუშაო კვირაც დასრულებულია. თქვენ საღამოს 8 საათზე გელოდებათ ინგა გრიგოლიას რეაქცია. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით ორშაბათს 2 საათზე. ნახვამდის.